this. Modi c'è fa male, Modi. Presto ora a this. Se c'è distanza, Modi. Droga dis, ubera de Michalia, culi hodi madalia, vezze larga drove. E sarga gigi a ce, ma gra madre tu qui armi tebi. Ro, che mi ozneva qui a da, i dem scemi zli a rotta di Bruno. Che pizze pizze, quella se metta cus, un da scenta netta qua, bravo te pa arvizi. E, un da icca rotore qua, i grevar svazzo del telic faureba. Modi c'è tal male, Modi di qui a me. Cresci ora a parodi, mere qui a di crepa. Se c'è a distanza a Modi, noi sleva. Nadis, uperande di Italia, culi lo di Madalia, mezze larga drove. E sarga gigi a ce, ma gra madre tu qui armi tebi. Ro, c'è mi ozze va qui a da, chi deu scemi zli a guli gaghi po. Guli gaghi po. Che pizze pizze, quella se metta cuz, un da scelta nel da qua, bravo te va a ruizzi. Tre, un da icca rotore qua, i crevar svaxo del teli scovre. Да, мы с вами нахет. Нахет, кио да сами. Ахеле, мор мови, дете, хама. Ахеле, мор мови, дете, хама. Эхна, шеуша, меха гумелш. О, амен, би хурес. Мой там, че махете, дете, да. Оу, эс, ра. Моди, кио. Моди, вар, моди. Джер, эха, меор, ара, сад мига. Гумелши, гумелши. Аргует, хуй, рага, кете, да. Кей, цави, рэп, давит. Да, еч каре, да, рома, вас. Саот, сари, рага, сами, зави, дай. Эсэр, гоми, рогори, а пери. Свана, гоми, да, абели, су.
ჩანდაბას ჩემი თავი. ყველა. არა, ისინი არ ჭამენ ხოლმე. არა. ყველაფერი თვითონ დაჭეს და ძალიან ბევრი. თქვენ არ გიყვარდით. ხომ თქვენ არ გიყვარდით? არა, უნდა გეთქვა, არა, უნდა გეთქვა, არა. იცი რა, ბარაკიასთან შევინახეთ თქვენთვის საპატიო ადგილები, ასე რომ გელოდებით. ბარაკიანი სადილი გამოვიდა, ნუ წოჩა, გიცოდი რომ დღეს ბევრი ვიყავით. და უთხრათ მაყურებელს გავახსენოთ, ხო? კი, გავახსენოთ ესე იგი, ეს არის. რაღაცა ესეთი რაღაცები უკვე გერძია, ხო? დიდებული, მაგრამ მოუხდება რაჭული. ნახე ჩემი მე, აჰა. სანაა? მე ძალიან მაგარ საჭმელს ვაკეთებ. სერიოზულად. კარგი რჩევა. სერიოზულად მაგარ საჭმელს ვაკეთებ. აი, აი, იყო ზურასი. ზანო, ზურასი, ეს იყო შენი. არა, ბიჭო, ჩემი სურვილელი. კარგი ნიშანია, კარგი. მომეცი ეს მომენტი. ზურასი ამჯერად არ არის პრობლემა. აკეთნოთავი. შემდეგ. ზურა. Всё. ძალიან გემრიელი იქნება, გემრიელი დაკიდა. ახლა გამოვასწორე. აბა. არა, მართლა ძალიან მაგარ ვიძია, რაღაც გადავირია ჩემი. აბა შეგვიძლია დავიწყოთ. ძალიან ცხელია რა, ჯერ უკვე გარისკავ თქოს. ძალიან ხშირა. Ну ай პირველი. ხო, აი მის მინ ერთი კითხვა მაქვს რა. რო გაცივდება მიიღერ შეულებრად ღომის ესე ვთქვა სიმპრივე. კი, ტექსტურას. კი. ერთადერთი რაცხავა ფერი. ხო, ფერი. და ნუ და გემო. ცოტა განსხვავებული გემო. ერთი წუთი. არა, მე ხეთურა. პირდაპირ ეთერში მეუხერხულება ამის ჩამა და. არა, გავცინ. მე რო ხორ ეს რო ჩამო ვარ. მიბზადით ბატონო, გიბადონო. არა, გავცინ. ხო, დანა, აი. ექსპერტები გასაგებია. ძალიან მაინტერესებს საზრი. აბა როგორ? ზანო. აი, იმენად წავიქე. მე იცი რა, მე ჩუმარ გავაოცრება. თუ იმდენი ხალი მეყურებს, ეხლა აი დაიდასთან. როგორ ყვანერი გემოაქ ამ წვანილებმა როგორ ის ვისა თავისი წვანილმა თავისი შემრელია ხო? ო მაგარი მაგარი ის ეჭი არ მეპარება როგორ გემოელია მაგრამ აი სასაო იცი რა ამას აი ეს აჯიკაც რო უქნა რაღაცებიც რო უქნა ალბათ იქნება სასაოლი რა მაგრამ იცი რა არის გემრიელი იქნება ცხადი აბა არ იქნება იმიტომ რომ ნიგოზი ნიორი ვანილი ეს რუსმა რო უქნა პატარა 100 ათი ისმები რომ ეციც გემრიელია არა კაცო მაგას თავიდა მართლა ეს ძალიან მაგარი სური აი სურნელი მართლა კარგია საოცრება და არა ჯერ იმიტომ რომ იქ მინდა რაღაც შეგამო დავწე და სიება მუსიკაში საკვებში ამაშია სამზარეულოში ყველაფერში აუცილებელია აბა არა ისე დაგვაინტრიგა ბატონმა სანო გასინჯავს თუ არ გასინჯავს მე გასინჯავ ყველა ვარიანტი მაგრამ მე და ცალკე გასინჯავ თვალები დაუჭოდა იარას ეს მინდება მივეცე რა დასრულდება ყველაფერი კი კი კარგი იქნება იმიტომ რომ სურნელი კარგია აი გაცივდეს ნუ ცამაში ცოტა მივცეთ კაი და ამასობაში სამ გაცდება სანომ თქვა რომ არაჩვეულებრივად ვამზადებოდა ერთი საფირმო კერძი მაინტერესებს რა არა ხო ყველაზე ისეთი ცნობილი ძალიან ბევრი მე ვაკეთებ ხორცს ბანანით მართლა კი აბსოლუტურად სხვა გემოა არ ვაკეთებ ქართულად ვაკეთებ ზუსტად იმ ქვეყნების მაგრამ უნდა იყოს ხორცი ბრაზილიური აუცილებლად და ბანანი ბანანიც ალბათ ალბათ ბანანი უნდა იყოს იმერეთან ერთ სოფელი არის ქართული არ უნდა იყოს ბანანი რა საქმეა ქართული ბანანი არ გიქს არ არ უხდება არა სხვა შორის მე ვაკეთებ კარგად ვაკეთებ საჭმელებს მიყვარს მე თვითონ იმიტომ რომ კარგი ეგ რაღაცას იგონებ ახალს იმპროვიზაცია ჩემი სტილია საერთოდ და მომწონს ხოლმე ზოგჯერ ისეთ რაღაცებს ვამატებ ერთმანეთში რომ შეხედავ ცუდად გახდე მაგრამ ესე გემრიელი გამოდის ხო ერთი შეხედვით თამამი ხო რაღაცა დაინახა არ არის ესე მაგრამ მოიცა ვიმერო და მე რო რაღაცა და მე გემრიელია დალოცული რა და ამიტომ ბოლომდე ჭამ ცე დღესაც შეგიძლიათ მომიწოდე რაღაცებს გაჩვენებთ თუ გინდა სიამოვნებით ნუ ხო დიდი სიამოვნებით ახალ რეცეპტებს აუ როგორ და მე ბაბაში შენ გასინჯე ბადრიჟანი ბანანით გიჭამიათ აი საკმეა ბანანს ყველა ფომაშია საკმეთ ბანანი არის უაღრესად კალორიული ესე ვთქვათ არა არის აბა და ეგ არ გუახარებს მე ჩვენი არა არა ისეთი კალორი თხელი კალორიები აქვს ის არა რაღაც 7880 რო არის და ტექსტურაც უხდება და უხდება ლამაზია ლამაზია სანა მაგრამ ბადრიჯანი და ბანანი გაგიკეთეთ არის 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 გაგიკეთეთ რომ მოვა და გაჩვენეთ გიო შენ და კულინარია ოღონდ რეცეპტს არ დაგიტოვე მე და კულინარია აი ძალიან მომწონს რომ გადმომივიდა და აი დაგემოვნება მაგრა თორე კულინარიასთან მართლა არა არა ვერ ვამბობ. კი, აი ვიცოდი რომ იგი. კი, მწვავს, კარგად, მაგრამ
აი გაკეთება არ ვიცი და ძალიან შურს ვინც არის, მაგრამ ეთქომა ამასაც თავში რო შეხვიდე მართლა ამ ისხში, მე შეიძლება აი ხო რა. ძალიან მაგარია, ძალიან. ადრენალინი. ის უფთას. აი და ძალიან ბევრ გეუნები რა, ეხა დაიწყეს რაღაც ქართული, ოღონდ სხვანაირი სკეთება დაიწყეს და ძალიან მომწონს გემოები რა, ვეჩვევი რა მეს რაღაცებს რა. ეს მე როცა ვაკეთებ ხო რაღაცებს, ან საერთოდ ყველა როცა ვაკეთებს, არა მგონია რომ არ ნერვიულობდეთ. რა თქმა უნდა, იქ რამდენი მოვიდა ესა, აბა ეს რამდენია, რამდენია გაშინჯა ხელის გულზე, ძალიან მაპატეთ და ძალიან კარგად ისიჯება ხოლმე. ნუ აი ბაი მე ბევრი მარილი არ იყოს, ზმარი არ მოვიდეთ, პრასი, ზმარი, ხო ეგ აბსოლუტურად. პრასი და ზმარი თავის ნიგოში ფანტასტიკური რამეა. კეჟერა ფხალი. ძალიან კარგია. ოდნავ ესე თქვა მოხარ შულივით რო არა, ბილი რო არა. ვაი მე გაგაშინჯებ, თუმცა შენ არ გეყვარს, შენ უფრო ხორცეული გეყვარს, ხო? ხორცეული მეყვარს. ერთი ხუჩაბათი უნდა დაემო. კი, თამამი ექსპერიმენტები შეჭაბა იყო. ერთი ხუჩაბათი უნდა დაემო. კი, დიდი სიამოვნებით, დიდი სიამოვნებით. თუ ვიქენით მე დაგიო და ჩვენი ჯგუფი საქართველოს აუცილებლად მოვალ. ხო, ამი გე. და და თუ ვიქენე საქართველოს რო რაღაც გეგმებია და ხადიო, იქნება აბარა. არის ასაბა ყველაფერს ხო არ ვიტყვით. ნენა რაღაც შევინახოთ მე სხვა გადაცემის. აი 23-ის კონცერტი ნამდვილად უკვე დაგეგმილი გვაქვს. ივენთ ხომში 23 დეკემბერს გავაკეთებთ აი ძალიან დიდ აი ამ KioPlus-ის პრეზენტაციას და ალბათ უკვე სანო როგორც სიტყვის დისკის ალბათ იქნება. აუცილებლად როგორც შეიძლება პრეზენტაციაზე იქნება დისკი უკვე ეს ახალი ვერსიებით ეს სიმღერები და მანქანაში ჩააგდე და ბათუმამდე ჩადი აი ესე აი ჩაგიყვარს ცეკვეცეკო ბათუმში შეხვალ და დამთავრება დისკი რა. ეს თავიდან რომ დაწვლილია თბილისიდან თბილისიდან. ხო რა ბათუმში შედიხარ საფხურში მე ერთი იმდენი კიდე გინდა რომ ბათუმის ცენტრამდე მივყიდე. ამიტომ მორჯერ მოგიწევს მორჯერ უნდა გადა. არა ამიტომ მეორე ალბომის ჩაწერა მაგრამ დავაციოთ გზაში გავაციოთ. შენ სადღაც ფიქრობთ ერთ 20 სიმღერაზე, ეხა ისე ავალთ რომ უკვე იქნება 20 სიმღერა კარგად მზად და უკვე ზურას თავისი ისინი აქ რომ გავიმატოთ სიმები და რავი, ყველაფერს ვაპირებთ მოკლედ, ეხა დავიწყეთ რა და მე მგონი ეს დასაწყისი, ეხა რომ სიმღერასაც შევასრულებთ, ეს არის პრემიერა ამ სიმღერის პირველად ვღერით საერთოდ აი სადღაც რა იმაში და ისეთია რა რაღაც აი გაიღიმე, გაიხარე, ვის ციყვარული, ერთად ჩავეხუტოთ, ვიმღეროთ თან, ისე გვა გაკეთებული, რომ ხალხი სამღერო მერე და ამიტომ ამას მე მგონი აიტაცებს ფენელი და რაღაც გვინდა რომ აი რაღაც კარხასიაზე და აი გამოვაკეთოთ ყველა და აი ჩვენი ის უთხრათ რა. ხო, რაღაცა კეთილი სიმღერებია და ფერადი და გაფერადება გიჭირდება ჩვენს ყოველდღიურობას. და ბედნიერი ვიყავით. ხო, და ამ სიმღერასაც დავიხმაროთ გოგოებს, მოვიდნენ იქა და თქვა აი ეს ფრაზა რომელიც ჩვენ აუბნებოდა. აი ჩვენ ვიმღერო? არა, არა, სიმღერა არ არის, ფრაზა ერთი რაღაცა რომელიც დიო იყოს რაღაცას მე თქვენ იყვით, დიო იყოს მე. ეს არის ხიარულება, ცხოვრება, ხალხო. რა ფრაზა შეგვეძლია უკვე? რა უბრალოდ ძალიან მე მგერი და ხმენელი. ბაბი გასავლეთ მაგას. ну тут магазин да так ведь эксперимент пирдабир этерში რა კარგია თუ ჩავარდა ეს ექსპერიმენტი მეც მონაწილეობ სიმღერაში მე რა ბაბი თუ რამეა უთხარი შენ გაჭერდი შენ გაჭერდი მაგრამ ყვანიშ უბრალოდ ბეთ გაბედნიერებაზე საუბრობდით და გემრიელი კერძები რო გაბედნიერებს ეს ხო ფაქტია და ნუცა მოყვე შეაბრძანა ხუმელში მეორე კერძი კალმახალ მოგიყვეთ ეხა მოყვები როგორ გავაკეთეთ უკვე გასუფთავებული კალმახი რომელსაც იცით თქვენ როგორ მიყვარს მე შიგნით რო ესე კარაქს და ლიმონს ვტენი ხოლმე ამოდენე ზემოდან მარილი და პილპილი მოვაყარე და რა თქმა უნდა ისიც იცით რომ დანაკარგები არ მიყვარს და ის სოუსი რომელიც წვანილისგან გავაკეთეთ ზემოდან ქართული პესტო დავარქვათ მოდი არც შაშკლავი იყო და არც ბაზილიკი, აქ იყო სუფთა ქართული კამა, ოხრახუში და ქინძი, რომელიც გადაურიეთ ნიორში, ზეითუნში და ნიგოსში. ნიგოსში და მარილში. და ეს მორჩენილი მასა, რომელიც სოუსი იყო, ყველი არის აქ. ომისთვის იყო. ყველი იყო აქ. რო არ დაკი. რაღაც ელარჯისკენ. კი, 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 ესე იგი იტალიური ელარჯი გამოიდა, ასე ვთქვა, იტალიური ქართული ელარჯი და შემდეგ ეს მასა უკვე მოვასწრებთ. კალმახს შევაბრძანებთ 180 გრადუსზე დაახლოებით 20 წუთი. და უკვე მზად იქნება. და კი ეს სოუსები შევაშიგნით. ეს წინასწარ ხო არ არის მომზადებული? არა, არა. ერთად ხდება ყველაფერი. ერთად ხდება ყველაფერი. ესე იგი თევზი უმი, შიგნით კარაქი, ლიმონი, ეს სოუსი ზემოთ და ეს ყველაფერი ერთმანეთში შევა. კარგი. რომ მოასწროთ კალმახის დაგემოვნება, იმიტომ რომ დროხო ჭირდება ცოტა, ამასობაში დროხო არ გამოვიყენოთ და ხო არ ვიმღეროთ. ვიმღეროთ. ვიმღეროთ, ვიცეკოთ, ვიმხიაროთ. ვიმღეროთ. ჩვენ გეხმარებით. ჩვენ გეხმარებით. თან ამ კარგი სიმღერის მოსმენა და მუსიკა აგემრიელებს კერცსაც ეგეთ მოვა. ბაბი, ბატონი ჩაატარე, უცებ ეხა რაღაცები როგორ არის. ბაბი, რა უნდა გავაკეთოთ მე? კარგი, კარგი. ჯერ აქვს ხედავთ და როგორ დაიძახეთ და გავჩნდებით მაგ.
კარგი, მეშინია. შეიძლება? ჩვენ ძაც ვართ, დავიწყოთ. ჩვენ დავიწყოთ. დავიდან.
მოვიდა რომ გავიღიმოთ და ესეთ ხასიათზე ვიყოთ ყველა რა ყოველ დღე. კი, მაშინ ყოველ დღე ჩვენთან ერთად უნდა. აუ, რა კარგი იქნება. სულ ცეკვა-ცეკვით რო იქნება. ამასობაში კალმახი, რას კალმახი მე მგონი უკვე მზათარი. კალმახი, ცოტა აკლია. კაცი, სანამ ცოტა დააკლდება და სანამ გამზადდება. მოდით აქეთ მაშინ. აქეთ მოვალდეთ, გომი დამრჩამდი, ბატონო, ეგრე არ არის. მიდით. მოდი. მოდი, მოდი, გორა. გომი, გომი, გომი. დაგინდა? კიდე გინდა? აბა. თქვენ ახ ალბათ აბა. აბა, აბა, აბა. აბა, აბა. რომელი იყო? აბა, აბა, ვიქეიფოთ აქ. აქ შემდეგი რეცეპტისთვის მე უკვე ინგრედიენტები. ესენი ბანანი ვიშოვე. სამისი აიჩემა და ეგარი ბრაზილიიდან. რა, რავი ჩემი ეგრე არის, გიო? არ ჩამბარა. ეს ჩემია, ხო? არა, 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 როგორ გიგადრე? დავეტი, ფანტასტიკა. ჩემია რომელიღაცა, ჩემი იყო, არ ვიცი. ანუ, დადებითი შეფასება მეიღო ნუცას ხომმა, წვანე ხომმა და ჩვენგან ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ფანტასტიკური გადაცემა გამოგვივიდა. მე მგონი და წინ ასევე საინტერესო თემა ყველოდა. შევისვენოთ. ცოტა გადავისვენოთ. რეკლამის შემდეგ. ძალიან მაგარია, მადლობა.